მოგესალმებით. Და გაგაცნობთ ვირტუალურ სალექციო ოთახში შესვლის შესაძლებლობას ვებ-კონფერენციის სისტემა Zoom-ის გარემოში. Ვირტუალურ საკლასო ოთახში შესასვლელად თქვენ თქვენს სამუშაო კომპიუტერში სისტემის ჩამოტვირთვა დაგჭირდებათ. Ამისათვის თქვენი სამუშაო კომპიუტერის ბრაუზერში გახსენით გვერდი zoom.us/download და გადმოწერეთ საინსტალაციო ფაილი download ღილაკის გამოყენებით. Საინსტალაციო ფაილის გაშვების შემდეგ ეკრანზე დაინახავთ ფანჯარას ღილაკით Join a meeting შეუერთდი შეხვედრას. ღილაკზე დაწყებებით აქტიურდება ფანჯარა, სადაც თქვენი ვირტუალური ლექციის კოდი უნდა შემოიტანოთ. ყველა ლექციისათვის ამ კოდს თქვენი პედაგოგი მოგაწოდებთ, ან თქვენი კურსის მთავარ გვერდზე დაგხვდებათ პლატფორმაზე e-learning.gtug. შემოიტანეთ ლექციის კოდი შესაბამის ველში და დაწყებით ღილაკზე join. Sanem virtualur salekciyo otaqshi shekhvalt, ekranze gamodis panjara, sadats shegidzliat sheamozmot, rogor gamoiqureba tkveni video gamosakhuleba. Akve shegidzliat aerchiot, rogor gindat virtualur saklaso otaqshi shesvla, video gamosakhulebit tu video gamosakhulebis gareshe. Im shemtkhovashi, tu gsurt tkveni kompyuteris mikrofonis gamoqeneba, datskapet join with computer audio relaxe. Ახლა თქვენ ვირტუალური საკონფერენციო ოთახის თავარ სამუშაო გარემოში იმყოფებით. Როგორც ხედავთ, მონაწილეთა რაოდენობა ორია, თქვენ შემოსული როგორც სტუდენტი და თქვენი პედაგოგი. Თუ თქვენ გინდათ მონაწილეთა სრული სიის ნახვა, დაწყებით ღილაკზე participants და ჩამოშლილ მენიუში დაინახავთ ინფორმაციას ვირტუალური სალექციო ოთახის მონაწილეების შესახებ. Გარდა ამისა, როგორც სტუდენტს, თქვენ შეგიძლიათ თქვენი მიკროფონის ჩართვა და გამორთვა, შეგიძლიათ თქვენი კამერის ჩართვა და გამორთვა, ასევე შეგიძლიათ თქვენი ეკრანის გაზიარება და საუბრის განმავლობაში გარკვეული ემოციის გამოხატვა, ისეთი ემოციისა, როგორიც არის მაგალითად ტაშის დაკვრა ან მოწონება. Im შემთხვევაში, თუ თქვენი მიკროფონი გაჩუმებულია, თქვენ შეგიძლიათ მასწავლებლის ყურადღების მიქცევა ხელისაწერით. ხელისაწერის ღილაკი არის მოთავსებული მონაწილეთა ჩამონათვალი სიის ქვემოთ და ამ ფუნქციის გამოყენება თქვენ შეგიძლიათ raise a hand ღილაკის დადგაპუნებით. Virtualur saklaso otaqshi tkven aseve saubris tsamoqebat shegidzliat. Ghilakze chat datsgapunebit gadadihart saubris rezhimshi, sadats shegidzliat misterot virtualuri saklaso otaqis qvela monatsiles an romelime ert matgans. So es iqo studentis ziritadi uplebebis shesaqeb. Didi matloba quradgebisatvis.